უცხოეთის ამბები, ცვლილებები შენგენის ზონაში ევროკავშირის გადაწყვეტილებით უკანონო მიგრაციის აღსაკვეთად საჭიროების შემთხვევაში ევროპის სახელმწიფოებს შორის საზღვრებზე მგზავრებს შეამოწმებენ. დღემდე მიგრანტ შენგენის ერთი ქვეყნის საზღვრის გადაკვეთის შემდეგ ევროკავშირის სხვა სახელმწიფოებში გადაადგილება დაუპყრობლებრივ შეეძლო. 2010 წელთან შედარებით ჩარშან შენგენის ზონის ქვეყნებში არალეგალური მიგრაცია 35%-ით გაიზარდა. საზღვარი უკანონოდ 140,000-ზე მეტმა ადამიანმა გადაკვეთა. ფუკუშიმის ტრაგედიის შემდეგ იაპონიის ხელისუფლება ატომური ელექტროსადგურების ამოქმედებას ხელახლა გეგმავს. მინისტრთა კაბინეტის გადაწყვეტილებას ამომავალ მზის ქვეყანაში უარყოფითი რეაქცია მოჰყვა. რეაქტორების განახლების მოწინააღმდეგეებმა ტოკიოში საპროტესტო აქცია გამართეს. არა ატომურ რეაქტორს ამლოზუნგით იაპონიის პრემიერ-მინისტრის რეზიდენციასთან 1000-მდე დემონსტრანტი შეიკრიბა. მომიტინგეები მთავრობის ახალ გეგმას აპროტესტებენ. გამოკითხვის მიხედვით იაპონიაში მოსახლეობის 70% ბირთვული სადგურების წინააღმდეგია. პრემიერ-მინისტრი ნოდას ბირთვული რეაქტორების განახლებას სურს. ეს გეგმა უნდა შევაჩეროთ, რადაც არ უნდა დაგვიჯდეს. არ უნდა მიცეთ ამ იდეას განხორციელების საშუალება. აქ ჩვენი შვილებისა და შვილიშვილების მომავლისათვის შევიკრიბეთ. დასავლეთ იაპონიაში ორი რეაქტორის მოსალოდნელი განახლების შესახებ პრემიერ-მინისტრმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა. იოშიკი ჰონოდას თქმით, პროექტი საზოგადოებისთვის უსაფრთხო იქნება. რეაქტორის განახლებას მთავრობა ეკონომიკის აღდგენის მიზეზით ხსნის. ხელისუფლება ცდილობს დაგვარწმუნოს, რომ რეაქტორი უსაფრთხო იქნება, მაგრამ მე ეს ერთი წამითაც არ მჯერა. ფუკუშიმას ავარიამდე იაპონია ელექტროენერგიის 1/3 ბირთვული რეაქტორებიდან იღებდა. შარშან მომხდარი დამანგრეველი მიწისძვრისა და ცუნამის შემდეგ ქვეყანაში 54 ატომური სადგური დახურეს. ტრაგედიის შემდეგ ატომური რეაქტორების ქარისა და მზის ენერგიით ჩანაცვლებაზე იყო საუბარი. თუმცა სიზვირის გამო მთავრობამ ბირთვული ენერგიაზე დაბრუნება გადაწყვიტა. უცნაური სანახაობა ჩინეთში, შანგლონის ზოოპარკში ვეფხვის ბოკვერებს ძაღლი ზრდის. ციბირულმა ვეფხმა 4 ბოკვერი გაჩენისთანავე მიატოვა. ამის შემდეგ პატარებზე ზრუნვა ზოოპარკის მოდარაჯე ძაღლმა დაიწყო. ბოკვერები ახალ დედასთან 20 დღე დარჩებიან. პატარა ვეფხვებს 3 კვირის შემდეგ კვების რაციონს შეუცვლიან და რძის ნაცვლად ხორცს მიიღებენ. ეს ზაღლი სეულის ბოკვერებს თითქოს საკუთარი ლეკვები იყვნენ. ზაღლი მათ იცავს და ცდილობს კომფორტის შეუქმნას.